ჩვენი მთავარი კითხვა კი დარჩა, უპასუხოთ. Კომუნიკაცია არ არის და მთლიანი დღის წესრი კი დგას იმის გარშემო, რომ აი ინვესტორი არის მართალი, არის ეს რაღაცა წმინდანის როლში შერაცხული და ეს არის მრავალწლიანი პოლიტიკის შედეგი. Და შემდეგ უკვე სახელმწიფო მთლიანად ეწყობა აი ამ ინვესტორის ინტერესს, რომ გაამართლოს გადაწყვეტილებები. Რახან სახელმწიფოს და ინვესტორის ურთიერთობა